ერთი ამას უყურე, როგორ გამოკეტილა შუშის სასახლეში. მე მგონი წელსაც არ აპირებს გამოსვლას. გამოდის, თორე მიცოდე ჩვენ ამოვალთ, მაგრამ ამ ციცაბო შუშის სასახლეზე როგორ უნდა ავიდეთ? იცი რას გეტყვი? მოდი კობახიძის კულულები ჩამოუშვი და იმაზე ამოვყვებით და ისე ამოვალთ. აბა ერთი კარგად მომისმინე. ხალხს რომ პროპორციულ არჩევნებზე დაპირდი და გადააგდე, ეგრე ხო არ არის არა? რად გინდა ამდენი მაჟორიტარი რა, სამართალი აღარ არის? მაჟორიტარი რა? დეკეულია? მოდი ამით იმ კაცს გაუმარჯოს, რომელიც რეიტინგის კვლევების მიხედვით წყალს მიაქვს და თვითონ კი 100-ლოვანი ხის ხავს ეჭიდება. შენ უკრაინელი გიჟუა გაგიგონია? ამით იმერცხალს გაუმარჯოს, რომელიცა რომ თავის ქვეყნიდან გააგდეს, დათვლილ ქვეყნებში გაფრენილა, ახლა კი შემოდგომის მოსვლას ელოდება, რომ თავის ქვეყანაში დაბრუნდეს და მშობლიურ ხეზე ბუდე გაიკეთოს. მოდით იმ მნიშვნელოვან მერცხალს გაუმარჯოს, რომელმაც აყვავა ბათუმი, იმ კუდმაკრატელა მერცხალს გაუმარჯოს, რომელმაც გაანათა დრაბათი, გაანახლა სიღრაღე, ქუთაისი, შეხედეთ ბესტიას, სხვა რომელი მერცხალი შეძლებდა, გავიხედოთ მეზობლებში რომელი ჩიტი, რომელი მერცხალი შეძლებდა ამ ურთულეს პერიოდში შექმნას ახალი ლაზიკა. ბიჭებს გაუმარჯოს! გაუმარჯოს! რაო რა? არ გამოდის? არ გამოდის. გამოდი, გამოდი. ოღონდ მარტო გამოდი. 10 კაცთან ერთად ჩემსაცემლად ნუ გამოხვალ. მოიცა ლევანჯარ. მაგ 10 კაცის გეშირია დავიჯერო? კნიაზ, ცემა ნიახური კი არ არის მეორედ მომინდეს. მოდით ამით იმ ჩინოვნიკის იმ ნათესავს გაუმარჯოს. სამსახურში რომ არის, მაგრამ არ არის. გაუმარჯოს. სიპებში და აიპებში დასაქმებულებს გაუმარჯოს. მოიცა კაცო, ეგ შენ საიდან იცი? რა საიდან? გაიხედ გამოიხედე კაცო. დღე არ გავა რომელიმე ჩინოვნიკმა ხალხის ფული რომ არ შეთქვლიფოს. არ გეგონოთ სიმთვრალე მალაპარაკებდეს. აი, აგერ არის დოკუმენტები. ეს არის კლასიკური მაგალითი კორუფციის, აქ არის ათობით მილიონი ლარი, რომელიც შეიჭამა. ეს არის კონკრეტული დოკუმენტი, რომელიც ადასტურებს იძინა ივანიშვილის ქურდობას. ორშაბათს საკრებულოს სხდომაზე ნახეთ ვინა ვარ. აი, ამით იმ საჯარო მოხელეებს გაუმარჯოთ. პრეროგატივა და კომპეტენცია რომ არ ეშლებათ. რა უცნაურ სიტყვებს ამბობ, ლევანჯარ, იქნება აგვიხსნას. რას ამბობ, კნიაზ? ტრენდულია. მოდით, ძმებო, ამას შევეშვათ. ახლა კახაბერს მიუხტეთ და მოუნგრიოთ კაბინეტი. ცოტა იქნება ჭკუაზე მოვიდეს. მოიცა, კახაბერი ვიღა, კახაბერი ვინ არის? კნიაზ, სამტრედიელი მებელა გაგიგონია? ახლა ეგ არის ქალაქის უსტაბაში. წამო ბიჭებო, ჭკუა ვასწავლოთ. დამწავეთ. დამო რა. წამოდეთ, სხვათა შორის ეს თუ არ გამოდის, ის მაინც ეგ ამბობს, წავიდეთ. იქით წავიდეთ, წავიდეთ. ბიჭო, ბიჭო კოსტაია! ბიჭო კოსტაია, დალაკვა, კობახა, ბიჭებს დამიძახეთ. რა ხდება ბატონო? 8 წლის წინ რო იყვნენ ისინი მოდიან ისევე. ტიტუ, ტიტუ. არ იქა კოსტაია, ბიუჯეტი გადამალეთ, სანქციებს ვადრევ ბიჭებს დამიძახე ბიჭო.